Таврубис дадгенилебма бизнесების უმრავლესობას ფუნქციონირება აღგრძალა. Თუმცა საკვები პროდუქტების მიმწოდებელ კომპანიებს ეს შეზღუდვა არ შეხებია. Დღეს ყველაზე აქტიურად მოხმარებლები სწორედ მათ პროდუქტებს მოიხმართ და მეტანის სერვისი ხშირად მხსნელადაც გვევლინება. Როგორ მუშაობს დღეს ფასტფუდის ინდუსტრია საქართველოში? მკაცრი ზომების დაცვით, მეტანის თუ ეგრეთ წოდებული დრაივის სერვისით. Არსებულ რიგებს და იმ მცირე შესაძლებლობას თუ გავითვალისწინებთ, რაშიც დღეს ადამიანებს ფულის დახარჯვა გვიწევს, შეგვიძლია თქვათ, რომ მოთხოვნა საყოველ ბურგერებსა თუ ქათმის ფრთებზე ისევ გვაქვს. Თუმცა თავად კომპანიებისთვის ეს ყველაფერი ფინანსურად რთული გადასატანია. Მოგვიწია 28 რესტორნის დროებით დახურვა და ასევე დანგინის 17 რესტორნის დროებით დახურვა. მოთხოვნა კლავინდებურად იგივე სიმაღლეზეა. ამ რთულ პირობებში გვინდა რომ ჩვენს მოხმარებლებს, ლოიალურ მოხმარებლებს გარკვეული ახალისებაც კი გაუკეთოთ. შეგვიძლია თქვა, რომ დრაივ-თრუ მიმართულება კლავინდებურად ძალიან აქტიურად მუშაობს. რა თქმა უნდა, მოთხოვნა შემცირებულია რესტორნის დარბაზებში სტუმრების მიღებასთან დაკავშირებით. ეს ნაწილი ამ ეტაპისთვის აღარ არის, მაგრამ თუ ჩვენ მიტყვით, რომ დრაივ-თრუ და მიტანის სერვისი რაც ქვეყნება დართულია ამ მიმართულებით, ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენი მოხმარებლები კვლავ ჩვენთან ერთად არის. Товарик и твора со стыдком школа респондент сусам тщемдегия. Киде в рамдени хани шедлебем сгавс режимши мушаобас, эгопат туара ресурси ро момсахуре персоналис и гевра ауденуба шейнарчунон, та момхмареблеб сакутари продукти уцкот режимши миятодон. Пасухис гадземац хадия школа сучирс, миухедаво тамиса диди албатобит, кобис индустрия гадарченас та дзоли позиция бис ахтгенас майнц муахерхепс. Равенитис эсамбави рамден хас гагзелдеба, рогур гагзелдеба, та чуэн максимум, чуэн зерацарис даму кидебули максималус гавакетеб, ро чуэн итанам шо რომლებისთვის და ჩვენი მოხმარებლისთვის შევინარჩუნოთ ეს სიტუაცია. მაგრამ ჩვენ გვაქვს მხოლოდ მიტანის სერვისი, თანამშრომლობთ კომპანია Wolt-თან ექსკლუზიურად. რაც შეეხება თანამშრომლებს, თანამშრომლების ასე ვთქვათ ცვლების გადაწყობა რაღაცა კუთხით შეიძლება მოხდარიყო, მაგრამ ჩვენთვის პრიორიტეტი და ამომავალი წერტილი არის, რომ ჩვენ თანამშრომლებს შევინარჩუნოთ სამუშაო ადგილი. KFC-ს აქვს ერთი ესეთი დადებითი ამბავი, რომ ძალიან ბევრი პროდუქტი გვაქვს საზიარო, რაც მოიცავს, რომ რამდენიმე ადამიანს შეუძლია გაინაწილონ, ასე ვთქვათ, ერთად, იგივე ჩვენ რაც წარმოადგენს ჩვენი ბასკეტები, ასე ვთქვათ, და ამაზე მოთხოვნა რა თქმა უნდა გრძელდება. Wolt-ის დახმარებით ჩვენ ვაწვდით მოხმარებელს სახლამდე. ხშირად გვესმის, რომ კრიზისული სიტუაციები გამოწვევებთან ერთად შესაძლებლობების ფართო სპექტრსაც იძლევა. კვების ძალიან ბევრმა დამწყებმა თუ გამოცდილმა ობიექტმა საკუთარ მენიუებში გარკვეული ცვლილებები შეიტანა. ამით იმ ადამიანებთან წვდომა შეძლო, ვინც დისტანციურად მუშაობს და ეკონომიკის დახმარება სახლიდან გაუსვლელად ცდილობს. ასე თუ ისე ტრაფიკოვის ობიექტები ფეხზე მყარად დგანან და ახალ რეალობაზე მორგებას ცდილობენ. ყველაზე ნაკლებად კრიზისის გადატანა მაინც პირველადი მოხმარების პროდუქტების მიმწოდებლებს დააზარალებს.